Kamer Džubat, ćemo me gobrebo. Zalijan male, davit skept. Eter, ćemo kvijer stebijan. Adam i ane bida, davit skept eter, somelic, dinare procese pseheba kvekanaši. Შემოგვირთვებიან ზუსტად 2 წუთში. გუშინდელმა ჩვენმა Facebook Live-ის ჩართვა თავის შედეგი გამოიღო. გლობალისტებმა ჩართეს ჩემი Facebook გვერდი Town News-ი და უკვე ჩვენ პრობლემა აღარ გვექნება ინფორმაციის მოწოდებასთან დაკავშირებით. თქვენ კარგად იცით, რომ Facebook-ის გარკვეული ზედამხედველი ფუნქცია აკისრია თამარ კინწურაშვილს და მის კანტორას და როგორც ჩანს, თვითონაც მიხვდნენ ისინი, რომ დიდი შეცდომა დაუშვეს, როდესაც დაბლოკეს ჩემი გვერდი. არ ვიცი ხა კიდე რაღაცას თუ იზამენ, მათგან ყველაფერია მოსალოდნელი, მაგრამ ამ ეტაპზე ეს პრობლემა არის აღმოფხვრილი. რაც შეეხება აი გუშინდელ ხმაურიან ეთერს, რომელიც ჩვენ ვიხილეთ Failed Commander-ის მეშვეობით, კარგად მოგიხსენებათ სააკაშვილმა თავის მეგობარ ქალბატონთან, სოფო ნიჟარაძესთან ერთხელ თქვა, რომ ძალიან მალე ნოდარ მელაძე გახდება ჩვენი Field Commander-ი. ხო და ეხა იმ სოფო ნიჟარაძემ რა თქვა, თქვენც კარგად გახსოვთ ალბათ. და როგორ ჩანს, სააკაშვილის დავალებას ფილდ კომანდერი ასრულებს პირნათლად თავისი ჭკუით და შემოგთავაზეს თავისი გარკვეული გადმოსახედიდან ციხეს აი ამ გაუპატიურებების ანალოგივითომ გონიათ იმავე ეფექტის რაღაც დადეს ინფორმაცია და გუშინ იყო ესეთი მოწოდებები, აი ეხლა თუ აღარ გამოვიდა ქართველი ხალხი და მაშინ რა იქნება და როგორ იქნება. რა თქმა უნდა, მოდი ხა ჩვენ საერთოდ ვართ ემოციური ხალხი, ქართველები, და გვიყვარს რაღაცა ცივგონებით კი არა, ცხელგონებით გვიყვარს გადაწყვეტილებების მიღება და გუშინ ბევრს ესე მოუვიდა და უფიქრებლად ხშირად წამოეგებიან გარკვეულ პოზიციებს, არიან ადამიანები, რომლებიც ექცევიან გარკვეული ზეგავლენის ქვეშ. გახსოვთ გებელსმა თქვა, მომეცით საინფორმაციო საშუალება და ღორების კოლტება თუ აქცევს საზოგადოებასო, დღეს ყველა საინფორმაციო მანქანა ემსახურება ნაცმოძრაობას. მე ამის თქმის საფუძველი გამაჩნია ჩემო მეგობრებო, ყველა თითქმის და ისინიც კი რომ ითვლებიან სახელისუფლებო ტელევიზიებად, ისინიც ნაცმოძრაობას ემსახურებიან. იქ არიან პორტირებული ნაცები და ვითომ ხელისუფლებას გონია, რომ ესე იგი ყავთ პიარი, მაგრამ ესენი არიან პორტირებული ნაცები, რომლებიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აკეთებენ იგივე ნაცების საქმეს. აი გადახედეთ მათ სარედაქციო პოლიტიკას. დღეს ქართულ ოცნებას ყავს თავის პიარში დასაქმებული ის ხალხი, რომლებიც ზოგი ალერგიას იწვევს. ზოგი ბოდიში და უწიგნურია, ზოგი უვიცია და ეს ხალხი გამოდის დღე-დაღამე და ხშირად საუბრობს იმ პოზიციებზე, რომლებიც არის წესით თვითონ სახელისუფლება და რეალურად ეს ხალხი ემსახურება ისევ ნაცმოძრაობას. ეხლა დღეს გუში რაც მოხდა, მე ვერ მოვისმინე, ვერავითარი ჯანსაღი პოზიცია და სწორი შეფასება რაც მოხდა გუში. პირველი ის, რომ დავიწყოთ თავიდან, შევაფასოთ ეს ფაქტები, რაც მოხდა. ანუ ჩანაწერი სამართლებრივად რომ მიუდგეთ ამ საქმეს, თავად ნაცმოძრაობაც საუბრობს იმ შესახებ, რომ შესრულებულია 2010 წელს ეს ჩანაწერი, იმიტომ რომ მათი ლიდერებმა ხშირად თქვეს, აი წარმოიდგინეთ, თუ ხელისუფლებაში არ არიან და არ იყვნენ, რეებს აკეთებდნენო და ხელისუფლებაში რომ მოვიდნენო, ისინი რეებს გააკეთებენ, ხო? აი ესეთი პოზიციები მოვისმინეთ. მაგრამ აქ დაემატა რაღაც შემდგომი ფრაზები, პოლიციელებს მოვიყვანთ და რაღაც. ხა დღევანდელი საინფორმაციო ტექნოლოგიების
სამყაროში ძალიან ადვილია ხმების გაყალბება. ანუ რეალურ ხმას მიუმატებ, ესე იგი გაყალბებულ ხმას და ისეთი შთაბეჭდილება შეიქმნება, ანუ რეალურად შეიძლება მონაკვეთი არის, რომელიც საუბარი მიდის და იმას ემატება შემდგომ დამონტაჟებული, რომ ისეთი სიმძაფრე შემოდის, რომელიც რაღაცა არასახავს მოვლენებს, რომ ადამიანის შთაბეჭდილება გექნება, რომ რეალურად ეს ადამიანი ლაპარაკობს აი ამ თქვათ ფაქტზე. ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუკი ჩვენ ამ საუბარს მიყვებით, აქ არის რაღაცა ბევრი ისეთი პოზიციები, რომლებიც აცთენილია დროს და ვითარებას. თავად ის ფაქტი, აი რო შევაფასოთ, ესე იგი აი მოკლედ რო ვთქვათ რა მოხდა. ესე იგი ბერა ივანიშვილი, რომელიც არის ესე იგი 16 წლის არასრულწლოვანი, რომელიც ესე იგი არის ბულინგის ქვეშ, ეუბნება თავისი და ოჯახის დაცვის უფროს ჩუბინიძეს, რომ ისე ხორციელდება გარკვეული ბულინგი, მაგრამ ეს ახლა ეს საუბრები სატელეფონო საუბრებში, რა თქმა უნდა, იქ გარკვეული სლენგი შემოდის, რაღაცა სიტყვები არის ცოტა ისეთი უხეში ნათქვამი, რომელიც კურსში ხვდება. Ну, საუბრობს ბერა, რომ მას აგინებენ ლანძღავე და თქოს, რომ დახმარება გაუწიოს, რომ ეს შეწყდეს. შემდგომ იქ ერთვება საუბარში ქართულ ჯგუფის და ბერა ივანიშვილის მეგობარი პრემიერ-მინისტრი ხარიბაშვილი, რომელთანაც საუბრობს ბერა და აქ არის საუბარი რაზე, რომ მიდი ნახეთ ეს ადამიანები და ესე იგი მორჩნენ ეს ხალხი აი ამ შეურაცხყოფას. ეხლა ვიღაცას გონია, იცით რა არის? აი თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა, იმიტომ რომ მე ამ ჩემი გადმოსახედიდანაც გეუბნები. გეუბნებით ამას, როგორი არის ქართველი კაცისთვის დედის გინება. დედის გინების გამო ერთმანეთს, ეხლა დედაზე უძვირფასესი არაფერი არ არის ამკრა და დედას რო გაგინებენ, თან ერთხელ კი არა სისტემატურად. ეს ნაცმოძრაობას ეს ხელწერა აქვს, ესეთი არის ტროლები შექმნილი, რომლებიც ესე იგი აი არაკაცები, ნაძირლები პირდაპირ მოდიან გაგინებენ, აი ფეხებზე კიდიათ უხამსობას, ნაძირლობას. ესე იგი და ეხლა რა უნდა ქნას, ეს ფეისბუქი კიდე არ არის რაღაცა ბოდიში ჩახურული სივრცე. აქ ამას ყველა ხედავს, ხო ამ ყველაფერს, როდესაც გაგინებენ. თან არის ჩვენებენ. აი რა უნდა ქნას ადამიანმა, ესე იგი სააკაშვილის ხელისუფლების პირობებია, რომ შეიტანო განცხადება ყურადღებას არავინ არ მოგაქცევს და ჩუბინიძე ადის მაღლა და ეუბნება, რომ იქნება ესე იგი გაჩერდეთ და ეხა თვითონ იგ ბერა საუბრობს იმის შესახებ, რომ ისიც კი უთხრავს, რომ იქნება სპორტზე შეიყვანოთ, რომ კაცო და კაცად გაიზდება და რაღაცა. ანუ ესე იგი მიდის იქ სრულიად, აი ესე იგი ისეთი საუბრები, აღმზდელობითი ესე იგი საუბრები მიდის, რომ აღარ გააკეთოს ადამიანმა ეს იგივე და რომ შობლის თანდასწრებით მიდის თან საუბარი. ესე იგი ჩუბინიძე საუბრობს დედამისიც იქ იყო. ეხა და ესენი მე ეს ჟურნალისტის ჩართვები, ტექნოლოგიებს უნდა ვიცნობდე, რომ აი ამათი ის გაიგო რა, რომ ეს ჟურნალისტი რო შემოდის ეს ჩიხლაძე და ამძაფრებს ამ ყველაფერს და ეს თავისი ჩართვებით რომ აიყვანეს, სად არის აიყვანეს, ვისად გაიყვანა, ვისად რაღაცა გაუკეთეს, არ სად არა ჩანს, მაგრამ ეს ჟურნალისტი ის ჟურნალისტია, მიშა ფილდ კომანდერები და მისი ესე იგი დამქაშები, რომ რაღაცა სიმძაფრე არ შემოიტანოს და საუბრებში არაფერი არ ჩანს დანაშაულებრივი. არის საუბარი ის, რომ ეხლა იქ მიტისკეთ, მოტისკეთ რაღაცა ის სიტყვები რო ისმის, ეს ეხლა ბოდიში და ტელეფონზე მე მგონი გვაქვს უფლება ჩვენ ხშირად ვიგინოთ, ვილანძღოთ და ეს იმ ხალხს უკვირს, რომლებიც პირდაპირ ეთერში კანალიზაცია გაუსკდათ გვარამიას და გინა კიდე სხვებს და ვისხვებს, ეხლა კიდე შემდგომში გეტყვით ამის შესახებ. აი რა იყო აქ დანაშაული? მივიდნენ ხალხი და უთხრეს, ნუ აგინებ ბერა ივანიშვილს და ესე იგი სპორტით დაკავდეს და დედამისთან ერთად, ანუ შობლების თანდასწრებით ელაპარაკებიან ამათ იქ და აი რა არის აქ დანაშაულები? რა უნდა გაკეთებულიყო სხვა, რომ ესე იგი ეთმინ ამ ადამიანს, ესე იგი გინება, ლანძღვა, რაღაცა ზომები ეუნება, ის ბერა გაჩერდი, არ ჩერდება, ხო? აქ რამე რო ყოფილიყო ზედმეტი, კი ბატონო, მე პირველი ვიქნებოდი და არავითარი გამართლება არ ექნებოდა. ვინმე ცემეს, გალახეს, დაასისხლიანეს, რამე გაუკეთეს, თუ ასეთ რაღაცას ექნებოდა ადგილი, ამის შესახებაც ხო გვექნებოდა ამის თაობაზე ინფორმაცია პირიქით. დედამისი გამოვიდა ეხლა იმ ვიჭის, რომელზეც იყო საუბარი და ილაპარაკა იმის შესახებ, რომ არაფერი არ იყო, ელაპარაკნენ და მაგით მორჩა ყველაფერიო. და ეხლა ვიღაცებს გაახსენდა ეს ნაცმოძრაობის აქტივი რომ არის ვიღაცა ტატო ცეცხალაძე, გამოჩნდა ამერიკაში როა 5 წელი 6 წელი, ეს კაი თქვა საქართველოსია 5 წელი რო ამერიკაშია, ეხლა გაახსენდა რომ ბერამ რაღაცა უთხრა, თურმე ფული არ დაიტოვაო, ესეც შეთითხნული რაღაცეები.
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემო მეგობრებო, აი ამ ტელევიზიებს ისე შეუძლიათ, აი ბუზის პილოტ აქციონ და რეალურად ადამიანებს ისეთი რაღაცა დააბრალონ, რომ აი გეუნები შეიძლება აფექტში ჩავარდე, ვალერი ასათიანს მანიაკობას აბრალებდნენ და კაცი კინა გამოგდა. და თქვენ რა გონიათ ადამიანი, რომელსაც დღედაღამე აგინებენ, ლანძღავენ და მიზანმიმართული კაპა, ხო შეიძლება იმ ბერას თავი მოეკლა, რაღაცა დაემართა თავის თავისთვის, რომ ესეთი ადამიანი, მე ვიცი მაგალითად უამრავი შემთხვევა სოციალურ ქსელში, რომ ადამიანებმა ამ ბულიკს ვერ გაუწევს და პიტკლობი დაასრულებს სიცოცხლე. თან ეს არასრულწლოვნებში ძალიან ხშირი შემთხვევა, არასრულწლოვნებს აქვთ მიდრეკილება პიტკლობისკენ, როდესაც რაღაც პრობლემებს იჩენს თავს. მე მეერა რომ ვიღაცას გონია რომ ფულიანი ხალხი არის, კლავს თავს. თუ ფულიან ხალხს პრობლემები არ გააჩნია, როგორია რომ ადამიანი ამაყიხა რაღაცა ყველაფერი გაგაჩნია და შე ვიღაცა გაგინებს ვიზან მიმართულად, ეს თან ხდება სისტემატურად. აი პირადად შე მაგალითს გეტყვი, ეს ნაძირალა ელისო კილაძე და მისი ვაჟი, ეს არაკაცი კიდე, ეს დათო ხარშილაძე, ჩემს მიმართ განახორციელეს არაერთი მუქარა, არაერთი შეურაცხყოფელი პოსტები, კანალიზაციის მილი უსკდება, მილი პირიდან რო ლაპარაკობს და დღედაღამე ქართული მედია დაატარებს მას. ნახა მე შევიტანე განცხადებები ამის შესახებ, უამრავმა ადამიანმა შეიტანა ასევე მასზე განცხადებები, მაგრამ რა, იმიტომ რომ ეხა ეს მედიის მუნდირი აქვს მორგებული, თანამხელისუფლება უკვე ძევალია ამ ნაცმოძრაობის და ტელევიზიების, რომ როგორ შეიძლება, ესე იგი ჟურნალისტი თუ ხარ, მე ვარ საინფორმაციო სააგენტოს ხელმძღვანელი, წლებია მიმყავს გადაცემა ობიექტივში, ვარ ადვოკატი, ეხა მე რო ვიღაცას რამე უთხრა, ხო ბოდიში და თავსაგაცრიან, მაგრამ ნაცმოძრაობასთან თუ ხარ დაკავშირებული, არაფერი. ერთ-ერთი ესე იგი სააგენტოს ხელმძღვანელს მე ეხა გვარდასახელს არ დავასახელებ შეგდებულად, იმიტომ რომ ელისო კილაძე მივიდა და უთხრა, რომ მეტყვიო შენ მამაშესო მინეთ ბოდიში და ამ სიტყვაზე განდონიო ნაძირალა, ისეთი ეხა სიტყვები ბოდიში რა არ შემიძლია მე ვთქვა, მაგრამ ეხა წამომწდა და ისეთი რაღაცა შეურატყო მამ შენ, აი შვილზე თქვა, დაწერა პოსტი, რომ შენ შვილს უნდა უთხრაო რა, ესე იგი мама ყავსო დედა ერთ ქალბატონს, ერთ ის მის საინფორმაციოსა იმაზე უთხრა, რომ ბოზანდარა ისა დედა რო ყავსო, მის შვილს უნდა უთხრაო. აი ეს ხალხი გამოყავს დღეს თავისუფლების ზონის ერთ-ერთ აქტიურ წევს, ვიღაცა ანანა ანანიაო თუ ანანო, აი მას რა ქვიას, მას რა ქვია, ტევე პირველზე და ელისო კილაძე ზის და არჩევს საქმეს, ესე იგი თურმე და კიდე ვიღაც ვიღაცეები, რომ თურმე როგორი, ესე იგი არ შეიძლება თურმე იყოს ეს ძალადობა, თვითონ მოძალადეები. ელისო კილაძე აგენტი ნუკრი, რომელმაც ერთ-ერთმა პოლიტიკოსმა გაშიფრა, არის დღევანდელი ქართული მედიის სახე. ესე იგი ამათმა ჩვენ უნდა გვაგინონ, გლანწყოთ და ჩვენ არ გვაქვს უფლება თავი დავიცვათ და ამ შემთხვევაში უთხრათ ადამიანს სიტყვაზე, რომ ესე იგი რომ არ გააკეთოს ეს და ის. ეხა იქ დამატებები რაც არის კიდე იქო რაღაც სიტყვები ისმის, რომ რაღაცას სკოლაში ვერ მივა, ჩაიფსა, ეს რაღაცეები უკვე ზედმეტი მიმატებებია იქა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეხა არ არის ის ირაკლი ღარიბაშვილი და ჩუბინიძე ის პიროვნება, რომ სკოლის მოსწავლეზე და რაღაცა ვიღაცეებზე ყოფილიყო აქ რაღაცა ზედმეტი საუბარი, იმიტომ რომ ამათმა ხო გამძაფრებები უნდა გააკეთო, რაც არის ის მიუმატონ და ამის დიდოსტატები არიან, რამდენი გააყალბეს ამათმა დოკუმენტაცია, ვიდეო მასალა, ეს ხო არაერთი დაიდო ჩემო მეგობრებო ამის შესახებ. და სამწუხაროდ ეხა ხალხი რო უყურებს ამას, ხო ზოგი ეგება ამას და ანუ ვერ ანალიზებს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მეორებ, ყველა ტელევიზიაში ესენი ზიან, აი გადახედეთ და ეხლა ხალხი აი როგორ რა როგორ შეგინება, ესე იგი თქვენ გონიათ, ესე იგი ტყვიაზე უარესი არის, როდესაც სისტემატურად მიდის ადამიანი წამება, ესა როგორ სოციალურ ქსელს ჩართავ და შენი გინება მიდის და მე ხა იმასაც თავმოყარება აქვს ადამიანს, ამას მეგობარი, ამას ძმაკაცი, ამას ოჯახის წევრები უყურებენ ჩემო მეგობარ და არ ჩერდება. ეს ნაცმოძრაობა ამისთვის არის შექმნილი და კიდევ თქო ჩვენც ამის ხვეპლი ვარ, პირადად მე უამრავ ჩემი მეგობარი, აი ამ ნაცმოძრაობის ბოტებისგან არაერთი შემოტევები თვართ, მაგრამ ეს ხელისუფლებაც ნაცების პორტირებული ნაცებისგან არის დასაქმებული. ეს ვიდეო მასალაც ეხა ბევრი იკითხა, საიდან მოხდა აქ? Ну, აქ ამის შესახებ მე ჩემი აზრი გამოთქვი, რომ ეს დიდი ალბათობით გახარიას მიტანილია, იმიტომ რომ ეხა მე მიკვირს აი ამ ხალხის კიდე, რომ ამ გახარიაზე ვიღაცას რაღაცა მცირერი ცხომას, მაგრამ აფანატებს კაცო, კაცმა ბოდიში და ეკლესიისა, რა ქვია, თურქეს მისა რიონის ხეობა, კაცმა დააჩმორა ქართული პოლიცია, აცემინა პანკიში და აცემინა თბილისში ამ ნარკობარიგებს, ნარკობარიგებს ბოდიში მოუხადა კაცმა, რომელმაც ელისო კილაძე აიყვანა თავის რუპორად და ამას საუბრობს მისი ელისო კილაძის ერთ-ერთი მარჯვენა ხელი სხვადასხვა ადამიანებთან, როგორ უყიდა ბინა
მაგალითად ელისო კილაძეს, ესე იგი აი ესეთ საუბრები მიდის, მეც მაქვს, მეც ყავს, ჩემი წყარო, ჩემო მეგობრებო და ძალიან კარგი წყაროები გამაჩნია, გესმით? და ელისო კილაძეს, ესე იგი როგორი ჩართული იყო ღარიბაშვილის წინაამდე, თქვენ კარგად მოგეხსენებათ. და ეს ნაძირალა გახარია თურქების რუპორი, რომელიც ბოდიში და აი ეს ანტიქართული ელემენტი, რომელიც ესე იგი კიდევ თქვენ თურქების მონა იყო, კაცი რომელიც მიწები უნდა გასხვისდესო, კონსტიტუციაში უნდა იყოს რეგულირებულიო, ქართული მიწები გასხვისდესო. ეხა და ხოჯევანიშვილი, რომელმაც ესე იგი ორი გვამის ოპერაციაში მიიღო მონაწილეობა, მისი მარჯვენა ხელი იყო და 2012 წლამდე სად იყო ეს გახარია, მაინტერესებს. ერთადერთი რის გამოც აი მე პირადად პატივისცემა მქონდა და ერთი ორი ლამაზი და კარგი სიტყვა მეც ვთქვი მაგაზე, ესეთი ინფორმაცია იყო, რომ ზვიადისტების ოჯახიდან არის, მამა ზვიადისტი მიტინგებზე დადისო და თან ის 20 ივნისი მეგონა, რომ მისი შემოქმედება იყო, მან დაიცვა საქართველოს ხელისუფლება და თურმე ეს ჩუბინიძის და ბიძინა ივანიშვილის დამსახურებაა, იმიტომ რომ ეს თქვა მისმა მამობილმა ხუხაშვილმა, რომელიც ხუხაშვილმაც მიიყვანა ბიძინა ივანიშვილთან ეს ნაძირალა ესა. და ეს ეხლა იმიტომ გონია, რომ ამის გაკეთებულია, რომ ესე იგი მთელი აი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში კილაძის მეშვეობით ებზოდა გახარია. და ეხლაც როდესაც წავიდა ხელისუფლებიდან აი ეს მასალები, რომელიც გამოდაიდო და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ამ ხელისუფლების დიდი შეცდომა ისი რა არის? აი ამ უსიშროებაში, ამ შინაგან საქმეთა სამინისტროში ყოფილი მაღალჩინოსნები რო დატოვეს და რო ლაპარაკობენ, ჩვენო კაცო ესენიო, უნდა ჩავაყენოთო საქმის ყურში. აი როგორ ჩააყენეთ საქმის ყურში, გამოჩნდა. როგორ სამსახურში არიან ხელისუფლების. როგორ შეიძლება შე დამნაშავეები ჩააყენო? ხა რიგითები კი ბატონო, შეიძლება დატოვო, მაგრამ შეიძლება ხელმძღვანელი პირები კლავაც იყვნენ უშიშროებაში და ძალოვან სტრუქტურებში. ჯერ სადახართ? ჯერ ესე აი მე კიდევ თქვენ ვიმეორებ, სანამ ნაცმოძრაობას და მის სატელიტებს და მის აი ამ დამნაშავე ელემენტებს პასუხი არ გაეცემა საქართველოში მუდმივად, აი ეს სიტუაცია იქნება, ჩემო მეგობრებო, და არასდროს არაფერი არ შეიცვლება. იმიტომ რომ როგორც ლეკიანობა იყო, ისევე არის საქართველოში ეს ნაციანობა. და ვიღაცებს იმ გონებას უსწრებს და ავანტყოფებს, ეხლა ვიღაც გახარია უყვარს, უყვარდეს და ეხლა ვამბობ და ვეუბნები, რომ ამ კაცს გაკეთებული და ეს კაცი არის ქვეყნის წერი და ეხლა თუ უნდა დაიჯერო და აწმინდა მაგაზე საუბარი მეტი, იმიტომ რომ რამდენჯერ უნდა თქვა ის რაც არის. და ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ეს ეხლა ამათმა ის რო დადეს ეს მასალა, გონიათ ეხლა რომ ეხლა ნელ-ნელა უკვე ჩაუვარდათ გეგმები, გონიათ რომ ეხლა ეს რაღაცა საშინდელი, ამ დროს ადამიანი თავს იცავს, ხო? მესმის რომ ეხლა იქ რაღაცა უცუდი სიტყვები ჩანს, ხო? მაგრამ ეხლა მაშინ ბოდიში და კახეთში ნახევარი კახეთი ხშირ შემთხვევაში ცუდად მეტყველებს, ანუ იგინება და რა ვთქვათ, კახეთი კახელები დავიჭირო თუ რა გავაკეთოთ? ეხლა ტელეფონში არ მაკუფლება რომ შემიგინო თუ არ, ესერი პირდაპირ ეთერში იგინებიან და ეს ელისო კილაძე და მისი დამქაშები და გვარამიები და ისინი პირდაპირ ეთერში ილანძღებიან და ხალხს აგინებენ და მოძალადები არიან და ხელისუფლება რო იყოს, ხელისუფლება დღეს მართლა ეს ელისო კილაძე ციხეში უნდა იჯდეს და ტრიბუნაზე კი არ უნდა იყოს გამოჭიმული. და რა შეეხება აი ამ ფაქტებს ეხლა, აი ეს უნდა გამოიყენონ ეხლა, მე არ და ღარიბაშვილის მიმართ რატო არის ჩემო მეგობრებო აი ესეთი ისა, რა ვქვი, განსაკუთრებული აგრესია. არც ერთი ლიდერი მათთვის იმდენი დისკომფორტი შექმნილი არ არის, როგორც ირაკლი ღარიბაშვილი. ვერიტანენ გამარჯვებული საახეები რო ქონათ, ხო გახსოვთ თქვენ როგორი გახარებულები იყვნენ, რომ ამ გახარიამ საჩუქარი რო გაუკეთა მელიას, მე ვერ დავიჭერო და არა და კაცი კურდღე იძახდა რომ დაგასრულებთო და კურდღელივით გაიქცა, გაიპარა რომ ესე იგი მელიას ვერ დავიჭერო მე, ხო? და ღარიბაშვილის გამოჩენის შემდგომ როგორ შეეცვალათ ეს სიხარული დავინახეთ. მათთვის ამ ხელისუფლებიდან ყველაზე მიუღებელი არის ირაკლი ღარიბაშვილი. იმიტომ რომ ირაკლი ღარიბაშვილი კახა კახიშვილთან ერთად და მეც ვიყავი სხვათაშორის იმ ადამიანებთან რიცხვში, ვითხოვდით რომ ის 30000 ფაილი, რომელიც არსებობდა, აი ჩანაწერები, არათუ განადგურებულიყო, არამედ პირიქით მომხდარიყო მათი რეალურად ესე იგი გამოძიება. ეხლა ესე იგი რა გააკეთეს ნაცებმა? ეს ვიდეო მასალები გაანადგურებინეს ოფიციალურად ხელისუფლებას, ის მათი დუბლიკატები დაიტოვეს და ეხლა აქვეყნებენ და აქვეყნებენ აქა. აქვეყნებენ და აქვეყნებენ და კიდე რაღაცას გამოაქვეყნებენ და შენ ჰამერბეგმა მაშინ რო ჩამოვიდა გამოძიების საშუალება არ მოგამოგცა და ვიღაცა ტვინაღძობი მერე გამოვიდა ნაცნობი და იძახდა რომ აი რატო არ გამოიძია აი ხელისუფლებაო, მივტკიცება გაანადგურე და რანაირად უნდა გამოეძიებინათ? ის სამეგრელოს კასრებში აღმოჩენილი აი ეს ვიდეო მასალაზე მიეცა პასუხისგებაში შამათავები და ვიღაცეები და აი აქ რა უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში? როდესაც ატოვეს და ეს რომ მომხდარიყო გამოძიება,
მე ვფიქრობ იმის ჩვენებას კიდე როგორც საჭიროა დღეს აი ეს მეძავე ჟურნალისტები და ის ადამიანები რომლებიც ბოდიში დღეს იმას რა ქვია სიძულვილის ენას ხადაგებენ და რომლებიც ესე იგი ჩვენ გლანძღავენ, თათხავენ და ყოველდღე ამის ესე იგი დაცვის საშუალებას არ გაგვაჩნიან და Facebook Live-ებით შეგვიძლია და ვითომ ზოგიერთი პატრიოტი კიდე აი ესე იგი აი მიყენებული ვართ კუთხეში, იმ კუთხით და რომ გვირტყამენ და გვირტყამენ, გესმის და ჩვენ რა დაგვჩენია, რომ უყუროთ ამ პროცესებს. და ის რომ ესე იგი ძალიან კარგი კოზირი ქონა ხელისუფლებას, უნდა გამოძიებულიყო, მაგრამ ევროკავშირის წარმომადგენელი ევროსაბჭოს ეხა ტომას ხამერბერგი გეუბნებოდა და ესენიც ეხლა ევროპელებს შესისინებდნენ თვალებში ჩუგოშვილი, რომელიც ამერიკის აგენტი იყო ჩამოგდებული აქა, რომელიც ესე იგი დავალებები უნდა შეგვესრულებინა, გახსოვთ მაშინ კელ როგორი დამოკიდებულება იყო საქართველოს მიმართ და ესე იგი ვერ მოხდა ამის გატანა. და ღარიბაშვილი იყო ერთ-ერთი პირველი, რომელიც ითხოვდა, რომ აი ამაზე გამოძიება მოხდეს ამისი და ამაზე დავის დავსაჯოთ ეს ხალხი. აი ეს იყო უდიდესი შეცდომა ჩემო მეგობრებო. ესეც მაგათი გადაღებულია, გაკეთებული ეს ჩანაწერი, ნუ მიმატებული და მომატებულიც არის, რა თქმა უნდა, რაღაცეები. და ეხლა რამდენი ხანი უნდა უყუროთ ამ ხალხს ჩვენ? აი რამდენი ხანი? ამ ეს ამათ აქვს გარკვეული გლობალისტური და სოდომისტური გაერთიანებები და მხარდაჭერა და ეს ყოველთვის უნდა ვიყოთ იმის ქვეშ, ჩვენ აფხაზეთზე სამაჩაბლოზე გარეჯი არ უნდა ვიფიქროთ, უნდა ვიფიქროთ ამ ლეკიანობაზე. დღეს საქართველოსი არის როგორც ადრე იყო ლეკიანობა, ნაციანობა. აი ლეკებმა როგორც არ ესე იგი ბოდიში და სისხლი გაუშრეს ერეკლე მეფეს. ხო? აი ახლა სისუშრობენ ირაკლი ღარიბაშვილს საქართველოს და სხვებს აი ამ შემოტევებით და უნდა დავასრულოთ ეს ხალხი კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ შეიძლება ეს შინ როგორც გარეშე მტრის დანდობა არ შეიძლება ეს შინ დამტრის და ამათი გაჩერება არ შეიძლება ჩემო მეგობრებო ხო ხედავთ დასახ დღეს ჩაატარეს მივიდნენ კანცელარიასთან და დედისტრაკი აგინეს და ესე გიგინებოდნენ და ესე იგი რა ვიცი რა სიტყვებს ხმარობდნენ ბერას რა და ისა და რაღაცა და ეს აი ეხლა ეს მეცოცხეთა პარტია გარდაიქმნა დედის მაგინებელთა პარტია და ეს ინტელიგენცია რომელიც ზის და თურმე აბა ესი მაინტერესებს თავიანთ შვილებს რომ აგინებენ ესე მოითმენენ ამ ყველაფერს და არ აქვს უფლება ერთ-ერთმა მითხრა ერთმა ადამიანმა რომ ჩემთან მოსულიყო ჩუბინიძეო ეგრევე გავაგდებდიო სახლიდანო ჩუბინიძე კი არ უნდა გაგეგდო შენ ნაძირალა შენ შენი შვილისთვის უნდა აგეწია ყური და გეთქვა რომ შვილო რატო აგინებ იმას დედის გინება ჯერ საქართველოში როგორ შეიძლება ჩემო მეგობრებო დედაზე ძვირფასი ამ ქვეყანაზე რა და დედას აგინებენ ადამიანს. აი რისთვის არ მოგწონს ის ბერა ივანიშვილი? გაანებე თავი. სხვანაირად თუთხარო ცუდი ადამიანი ხარ. ვის გაუგი ამაზე დიდი შეურაცხყოფის მოყენება? ამას ჯობია ტყვია ესროლო ადამიანს, ვიდრე დედა შეაგინო და თურმე იმის უბლებაც არ გაგაჩნია შენ რომ მე ესე იგი ეხლა თხოვო შენ მეგობარ დინახელქოიც ეხლა რა მნიშვნელობა აქვს რომ შეჩერდეს ეს ზეწოლა. და ეხა იქ რო ეხა გადამეტებულია იქ მას ქენით მივტისკეთ, მოვტისკეთ რაღაცა ეს ეხა ის გასაგებია და იქ ჩუბინიძეს ეხლა ამხელა კაცი არის, ეხა ამხელა ნამსაღურება აქვს და ამოწმებს ინფორმაციას მართლა როგორ არის რანაირად და ისე არავისთან არ მიდის რომ უთხრა. რა არის აქ დანაშაული მაინტერესებს? აი სადაც თუ ვინმე ცემეს გალახეს კი ბატონო, არსად არ ჩანს და რო ყოფილიყო ეს ფაქტი, ხო გამოჩნდებოდა? და დღეს ეხლა გამოჩნდნენ ადამიანები საუბრობენ იმის შესახებ, რომ თურმე ესეთი ფაქტებს ყოფილიყო. აქამდე სად იყვნენ ეს ხალხი? რატო არ ლაპარაკობდნენ რა? ტელევიზიები მაგათია, მედია მაგათია და ყველაფერი მაგათი არის და ყველაზე სასაცილო რა არის? კადიროვის იმას რო ადარებენ ჩეჩნეთში. ეხლა კადიროვში, კადიროვის ჩეჩნეთში რო ეხლა გამოვიდნენ და დედა აგინონ კადიროვს, ეხლა წარმოიდგინეთ ხო რა დღეს ჩავარდება ის ხალხი? გროზნოს ვეღარ დაინახოს და კადიროვს ადარებენ ეს ნაძირლები, რომლებიც მართლა ბავშვებს რეპს უშვებოდნენ. გაიხსენეთ თქვენ ზერეკიძის ამბავი, რა უქნეს იმ საცოდავ ბავშვს? ჩააგდეს დილექში. გაიხსენეთ იქ სკოლაში რომ ბავშვები დაიჭირეს. გაიხსენეთ ციხეებში არნახულად რეპს რა წამებას გადიოდა ჩვენი არასრულწლოვნები. ესენი ხალხი, რომლებმაც გირგულიანი მოკლეს და დღეს გირგულიანის შედარებას ადარებენ, რომ აიო გირგულიანსაც ხო შეა გირგულიანმაც რაღაცა შეაგინაო და ხო დასაჭირო. ბიჭო, ვინმე არის გარდაცული ან აცემი ან რაღაცა? შეიძლება ესეთი უნამუსობა თქვა რაღაცა? დღეს კიდე ერთხელ ვიმეორებ, ქართული მედია ფინანსდება აზერბაიჯანული სოკარისაგან, ეს მე დანამდვილებით მიცი. ეს ფინანსდება კიდე ერთხელ ვიმეორებ, ნაცმოძრაობისაგან, ფინანსდება თურქეთისაგან, ფული არიცია რა საწაიღონ, გესმით? მე უთხარი ტევე პირველში რო ვიყავი სანაიას, უთხარი თქვენ სოკარისგან ფინანსდებით მეთქი და დაბლოკეს მერე. მე ტევე პირველში აღარ მერე ნუ რაღაცა ისე ცუდად რო გააკეთა და ცუდად რო მოიქცა და საქვეყნო თავი რო მოიჭრეს, მერე მოხდა ის რომ ესე იგი
ქალბატონმა ინგა გრიგოლიამ დამირეკა და მითხრა რომ ნუ აი ესე არ იყოს სწორი რაღაცა იქით-აქით და ნუ სიტყვაზე არ არის ასე და როგორ არის და მე ერთხელ მიმიწვიეს და მაგისმერე დაიკეთა ჩემთვის ტევე პირველი სკარი. მე ხა ინგა გრიგოლიას პატივსაცემი გასაგებია რომ შეიძლება ბევრისთვის მიუღებელია, მაგრამ ფაქტია რომ ეს არ არის დემოკრატია, როდესაც შენ გადაცემაში ხელისუფლება კაი არ მოდის, მაგრამ საზოგადოების წრეებს რო იწვევ, ვიღაც ვიღაცებს მეორე ადამიანები, რომლებიც სხვა საზოგადოება, კონსერვატიული ფთა, ეროვნული ფთა, ნუ გასაგებია თქვენთვის ისინი ბნელები არიან, მაგრამ მაინც არ უნდა მოიწვიო სტუდიაში თუ რა არის ახლა ზიან ბურთი მოედანი, მაგათი არის აგინებენ ხალხს და რაღაცა ისი მაშვებიან. რა ვიცი მე ფერა ივანიშვილს, მე ეს ნანუკა ჟორჟოლიანი იმათ რა ქვია დიდ ღვთისმოსავ ადამიანად და ბიძინა ივანიშვილს კიდე ქართლის მამათ მოიხსენიებდა და როცა არ უნდათ მაშინ სხვანაირები არიან. რამე რო იყოს ჩადენილი ჩემო მეგობრებო, იცით რა, ადამიანი ჩვენთან სამწუხაროდ ორი კატეგორია ადამიანების არის რა. ადამიანებმა, რომლებმაც პრივილეგიები ვერ მიიღეს სააკაშვილთან ბრძოლის შემდგომ ამ ხელისუფლების პირობებში, ეხლა ისე გამწარდნენ და გავერამდნენ, რომ ესე იგი სიცრუის სადარაჯოზე დადგნენ. მეც არ მიმიღია ამ ხელისუფლების პირობებში არანაირი პრივილეგია. არც პარლამენტის წევრი გამხდარვა, რაც ამე ჩინი მიმიღია არაფერი. და რა, მეც ახლა გაუბრაზებულიყავი და ნაციონალების გვერდზე დამდგარიყავი? ეს პოლიტიკური მეძავი, ეკა ბესელია, რომელმაც ყველა პრივილეგია მიიღო, გამდიდდა, გაზულუქდა. ესე იგი, პარლამენტში კომიტეტის თავმჯდომარე იყო, დღეს ნაცმოძრაობის ფანჩატურში არის და ეს ფემინისტური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერად გვევლინება. ეს არარაობა ესა. და მე ვთქვი კიდევაც, ვინც არის ეს არარაობა, რომელიც სამშობლოს მოღალატეს ტაშუკრავს. ნუ ემსახურები ორბატონს, რომ თან მითონ ეკლესიურია და თან კიდე ამ ეკლესიის მაგინებელ გვარამიებთან და იმებთან გუნდრუკს უკმევს. ესე იგი, აი ესეთი კატეგორიის ადამიანები ჩამოყალიბდა დღეს საქართველოში. თუ ფულს მოგცემს და თუ პრივილეგიებს მას ანახარ, თუ იცით რა არის, მე კიდე ერთხელ მეორე, მე არასდროს ამ ხელისუფლების მხარდამჭერი არ ვარ და არ მომწონს ბევრი რამე, მაგრამ რაც ობიექტურობა, ის უნდა თქვა. ჩემგან კრიტიკის მეტი ჩემ გადაცემებში არაფერი არ ყოფილა ობიექტივზე, როდესაც მიყვავდა გადაცემა. და ეხლაც იგივე პოზიციაზე ვარო კრიტიკული, მაგრამ არ შეიძლება, იცით რა არის, ერთ საგინებინო და მე თავიც არ უნდა დაიცვა თურმე, გესმით? და მე კიდე ამ ხელისუფლებას მინდა უთხრა, ვერ ხედავ საიდან მოდის ეს ყველაფერი. არ მოგასვენებენ სანამ არ ჩამოგაგდებენ, არ დამთავრდება ეს პროცესი, შეჩენილები არიან და ეს საიდან მოდის თქვენს კარგად იცით. ეს ის ხელისუფლება, ეს ის ზალა არის, რომელმა ზალამა ჩამოაგდოს ზვიად გამსაკურდია, როდესაც თქვა რომ დინების საწინააღმდეგოდ მიცურავსო. ეს ის ზალა არის, შევარდნაძეს რო უთხრა რომ წახვიდე უნდაო და რო უთხრა შევარდნაძემ რომ როგორო რევოლუციის ძით უნდა წავიდეო და ხო რევოლუციის ძით უნდა მოხდეს ყველაფერი და უნდა წახვიდეო. და ეს ის ზალა, რომელმაც შევარდნაძე დაასრულა, ჩემო მეგობრებო. და ეს ის ზალა არის, აი ის ზალა, რომელსაც ასევე მოყავს სააკაშვილი, რომელიც სააკაშვილიც მისი ნების სამსრულებელი იქნება, ყურმოჭრილი მონა. აი ის ზალა არის, ჩემო მეგობრებო. ამიტომ ხო უნდა გამოიტანოთ დასკვნები? ვე, კაი, ერთხელ გადარჩითო. ეხა აი წარმოიდგინეთ, ესე იგი თურმე ჩვენ უნდა მივიღდეთ ნატოს გზაზე და თუ უნდა შევიყაროთ ესა მელია. თურმე ესე იგი ჩვენ უნდა ესე იგი ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის რომ ნაცმოძრაობა ხელისუფლებაში მოვიყვანო და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ ნატოს გზაზე ვდგავარ და ყველა მიიღო ეს ვაქცინები, რომელიც იყო მისი რა ქვია ფაიზერის თუ რაღაცა და საქართველოს რომელსაც განაცხადი რა უნდა სტიკარაძე მაინტერესებს რომ ავტომატი ჩავიდეს და იარაღი დაადოს იმას იმ ჯამოს ხემძღვანელს. აქაც გამოჩნდა იმ ევროპელების და იმ გლობალისტების ისახში პოზიცია რომ აქ აფეთქება მომხდარიყო საქართველოსში, რომ აი იმათ აძლევენ ჩვენ არ გვაძლევენ, ესეც არ გამო, ესეც მიზანმიმართული კამპანია იყო. როგორ კაცო ამ ქვეყანა 3 მილიონიერი რომელმაც გააკეთა განაცხადი, რატო არ აძლევენ იმის აცხებს? ეხა ეგ სხვა ამბავი არ გა, მეც არ მაქვს დიდი ისეთი, შეიძლება მეც არ გავიკეთო, მაგრამ ის გაკეთება არ გაკეთებას მოდი თავი გავანებო და გადავდოთ. უბრალოდ აქ იმაზეა ლაპარაკი რომ ხელისუფლება განაცხადი გააკეთა და არ აძლევენ, იმიტომ რომ აქ აფექტური და აბუნტება მოხდეს იმისი მოსახლეობის, რომ აი იქ იმას მისცეს, იქ იმას მისცეს, შენ არ გააძლევენ. აი რამდენი ნაღმი ჩაგვიდო, წარმოიდგინეთ, აი ამ ძალამ, რომელმაც მოიცილა გამსახურდია და რომელმაც მოიცილა შევარდნაძე, რომ აი იგივე მოიყვანოს ისევ. და მე ხა ზოგიერთებისგან მესმის, რომ ნუ ეს ხელისუფლება შენ ხო ამბობ არ ვარგა ცუდია, მოვლენ ისევ ეს ნაცები და ნუ არაფერი რა შეცვლი იქნებიან, არ დაზიან ხალხს და იქნებიან. აი ამ საცოდავ ადამიანებს მინდა მიუმართო. ეხლა აქვთ დასახურეტების სიები და ეხლა გვაგინებენ, გლანძღავენ, ფთათხავენ თავი ტელევიზიებიდან და სააკაშვილი იძახის რომ
ესა ოჯახ მიდი დაიმახსოვრეთ ვინ ვინა და როგორცა. რო მაინტერესებს სააკაშვილის ხელისუფლებაში ხალხს რო ხოცავდნენ, ტელევიზიები ლაპარაკობდნენ, აი ეს ნოდარა მელაძე, რომელიც მიმეჩი მუშაობდა, ერთხელ თუ გაუკეთებია კრიტიკული სიუჟეტი ხელისუფლებაზე და იმ ჟურნალისტებს კიდე ჩიხლაძე, რომელიც ეხლა აღმოცენდა, ან კიდევ იმ ჟურნალისტებს, თურმე ჩვენ ჟურნალისტებზე ცუდი არ უნდა ვთქვა და მათ უნდა კილაძემ უნდა გვაგინოთ ჩვენ, გესმით? აი ეს ჟურნალისტები სად იყვნენ? თუ 2012 წლამდე ახველენდნენ თუ სალამურს უკრავდნენ, მაინტერესებს. რატო მაშინ არ აკეთებდნენ იმ სიუჟეტებს, რა ხდებოდა? და ეხლა ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, გესმით? ეხლა შაქარაშვილის ფაქტი გაიხსენეს კიდე გუში. თურმე შაქარაშვილი ზღარიბაშვილმა მოკლა. ესე ყველა ისე ფუთავენ ყველაფერს, რომ ესე ღარიბაშვილი იმას რა ქვია, შაქარაშვილის ბიძას და შაქარაშვილის ოჯახს დაუპირისპირდნენ, რომ შაქარაშვილმა არაგინა, შაქარაშვილის ოჯახმა არაგინა, ესე იგი ეს ხელისუფლება. ვინც აგინებს მათია. ეს არის ნაცმოძრაობა, აი ხლისტები ვით არის, ხლისტები კარგად იცით რა არის. დაუჭვები ამათ, ხარ მათი. აი ეკაბესელია უთავმოყვარე უსირცხვილო ქალი, რომელიც აგინებდა გვარამია და ლანძღავდა, როგორც კი მიიღო მათი პირობები დღეს ყველა სტუდიაში ზის გაბწყინებული გალაღებული სახით ამარარაობა სამისი რა. და იმაშება რა ქვია, ლაპარაკობს რომ თურმე რა ცუდია ოცნება და ვითომ იქ არისდა იმ ოცნებაში გაფურჩკული მთელი ცხოვრება, იქ არიყო და იქ არ მიიღო პრივილეგიები და კიდე სხვები კიდე რომლებიც არიან იქ. ხათუნა ლაგაზიძე, რომელიც დიდი პოლიტოლოგი და ექსპერტი ყავს ჩვენ, ვერ გათვალა ვინ იყო ესე იგი ბურჭულაძე და ხუთი შევიდა პარტიაში და ხუთ დღეში გამოვიდა დიდი ექსპერტი, ვერ გათვალა ვინ იყო ბურჭულაძე და მე ბურჭულაძეს დაუპირა. ესეთი ხალხი არის ესენი. ესენი არიან კიდე ერთხელ მეორებ არარაობები და ქვეყრის მტრები. ამადგან კიდე ერთხელ ვიმეორებ, კიდე უარეს უნდა ველოდოთ. და მე ჩვენ აი თუ კი მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ესენი მოვიდნენ მართლა ფუკას ღამღამობით რომოვა კუდი და სოდი და რო წაიყვანს ხალხს და არც ერთი მე ისა მელაძე რო გაბადრული იჯდება ტელევიზორში და რა კარგი საქართველოა იმაზე ლიპარაკებს, მე გაგახსენდებათ ეს სიტუაცია. ვინმეს რომ გონებოდა რა მოხდებოდა ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების ჩამოგდების შემდგომ, დღედაღამე ხო იჯდებოდით იმ მთავრობის კვიმასთან, რა ქვია, კიბეებთან? პირადად მე ვიყავი ბავშვი, მაშინ სკოლის მოსწავლე. ეს რომ მე ხა ნუ მე კიდე მე რა უნდა გამეთვალა, მაგრამ იქ არ ვიყვი, შევაკვდებოდი იმ სიტუაციას. იქ არ ვიქნებოდით ყველანი. აი რა საქართველო მიდის ზვიად გამსახურდიას ჩამოგდების შემდგომ, ხო ხედავთ? იქ არ ვიჯდებოდი, იქ მთელი საქართველო ახო არ დაუშვებდით ამას. იგივე მოხდება ჩემო მეგობრებო, ეს კაცი ჭამიები, ეს ნაძირლები, რომლებიც ესე იგი რაღაცას, ესე იგი ცდილობენ ყველანაირი მეთოდებით, საშუალებით, რომ ოღონდ ხალხი ეხლა ფიქრობდნენ, აი ამას დავდებთ, ხალხი გამოვა. ეხლა ფიქრობენ აი ამას დავდებთ. ხან დამონტაჟებს, ხან იმას, თურმე ესე იგი ჩინოვნიკს არ შეიძლება ბინა ქონდეს, თურმე ჩინოვნიკის ოჯახის წევრი არ უნდა იყოს სახელმწიფო სამსახურში, თურმე ჩვენ უნდა ვიყოთ მათხოვრები და ესენი უნდა იყვნენ, და თურმე ესე იგი დედა უნდა გვაგინონ და იმის უფლებაც არ გაგვაჩნია, დედას რო გვაგინებენ, ჩვენი ახლობელი გაუშვათ იქ იმ მაგინებელთან და უთხრათ რომ ნუ გამაგინებ, ამის უფლებაც არ აქონია მეგობრებო. ეს ელისტრაკო კილაძე, ეს ნაძირალა ზის აი ამ სახე დიმისი, რა ქვია, ჟურნალისტიკი, ქართული ჟურნალისტიკის სახე, რომელიც აგინებს ყველას მისი ნაძირალა შვილის მეშვეობით და რომელიც აი წესით ეხლა რომ მოხდეს განხილვა იმის პოლიცია შეტანილი მაქვს მაგ საჩივრის, ხო? ეს ბორკინები უნდა დაადო მაგას, იმიტომ რომ გაშანშალებული მუქარა არის რაც მან ჩაიდინა. და ესენი ბედნიერად ეხლა ჩართეთ ფორმულა, ჩართეთ სხვა არხები, ზიან ყველანი და რაღაცა ლაპარაკობენ დიქტატურა. კადიროვის ის რო იყოს მართლა სიტუაცია, თქვენ მაგდეს ვინმე გალაპარაკებდათ მართლა? სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში რომელი არხები იყო თავისუფალი? ერთი იმედი იყო დაარბიეთ და მაესტროს რაღაცა ბოდიში ბუტკაში ისმოდა ორი ხმა. რომელი ტელევიზია ქონდათ? და თქვენ გონიათ ეს ხალხი შეიცვალა? და თქვენ თუ გონიათ ეხა ხელისუფლებაში რომოვა აი ამ პოლიტიკურ მეძავე ბესელიას ვინმე შეეკითხება, ან ვინმე შეეკითხება ჭიჭინაძე შეკითხება ვინმე? და თქვენ თუ გონიათ ესენი, მე ბოდიში და ჰუმანურ პოზიციაზე მდგომი ხალხი იქნებია? და აფიქტით ხალხო, როგორც ზვიად გამსახურდიას გადა შეცდომები არ ქონდა, ქონდა, მაგრამ ეროვნული კაცი იყო და შეცდომა იყო, იმიტომ რომ კიტოვანისნაირი ნაძირალა და სიგუასნაირი ადამიანი დასვა. ეხლა ვიღაცამ კიდე ბოდიში ამ და ჩამოაკრაკრაკა სიები, ვინ იყო იმისი, რა ქვია, ამ ეროვნულ მოძრაობაში და იმ სიაში ესე იგი 60% პუტჩისტები არიან. შე ეხლაც ამ ხელისუფლებამ ვინც მიიყვანა აი ამ მის შემდგომ
2012 წლის მერე. ხო დავინახეთ რომ ყველა მოღალატეები აღმოჩნდა. ვინც კი მოიგო ხელისუფლება, აი ბესელიების, ჩუგოშვილების, მაგალითად ის გედევან ფოფხაძე, ის რა ქვია ხულორდავები, კიდე ვიღაცები, ვინც არიან ახლა ეს რესპუბლიკელები, ჭიჭინაძე, ხვები, მაშინ არ იყო ცუდი ხელისუფლება, როცა შეუდგა წყალი, მაშინ სხვანაირი გახდა. ზვია დიდიგურმა მე აღმოაჩინა მაგალითად რომ სიტყვაზე ქართული ოცნება არ ვარგა, რაც მილიონი იშოვა რუსთავში. მანამდე გაყოსული ხმას არ იღებდა. გუბასანი კიდე ზეძინა, როცა ესე იგი უთხრეს რომ აღარ ახარაკავ, მე გაიგო და დაიწყო გინება ამ ხელისუფლების. ამიტომ კიდე ერთხელ ირაკლი ღარიბაშვილი, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ასე რომ მიყვეთ ხო? უამრავი ადამიანი არის საქართველოში გასული, ვინც მოქმედებს. ეხლა ვიღაცა თუ შემოვა, არ ვიცი. ყველანი გათხრილები არიან დღევანდელი პოლიტიკური და რაღაცა სფეროში. ეხლა ამ კაცს მე პირადად გარკვეული სიმპათია იმითო გამაჩნია, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ეკლესიის მიმართ სხვანაირი პოზიციის მქონე ადამიანი, ამ სედომისტებისგან განსხვავებით. გარეჯის სიტუაცია მას შემოატრიალა და ეს მე მამა კირიონმა თქვა, ანუ გარეჯთან დაკავშირებით, რომ ესე იგი ჩვენ რაღაცა შემოატრიალეთ სიტუაცია და რაღაც ართულია აზერბაიჯანი, რომელსაც თურქეთი უჭერს გვერდ მხარს, მასთან რაღაცის მიღწევა, მაგრამ ამას ზოლა ჭირდება. გარეჯის თემა მამა კირიონის ღარიბაშვილის დამსახურება და გახარია ხელს უშლიდა ამ პროცესებს, ესეც კირიონის პოზიცია არის. იმ კირიონის სვათაშორის, რომელიც კადრები ვნახე სააკაშვილის ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძოდა ეს გმირი კაცი. ხო და აი წარმოიდგინე თქვენ, ეხლა ეს კაცი, რომელიც აი ყველა მეთოდით ებრძვის ნაცები, არავინ ისე არ იბრძვის ქართულ ოცნების ესე იგი ლიდერის წინააღმდეგ, როგორც ირაკლი ღარიბაშვილის წინააღმდეგ და ივანიშვილის წინააღმდეგ. Ну я ამ შემთხვევაში ღარიბაშვილის წინა. თქვენ გინახიათ კვირიკაშვილზე ესეთი ამბავი, ან გახარიაზე? ეხლა გახარია თვალთხარიას კი იძახდნენ, მაგრამ რეალურად მეორე უკვე სხვანაირად შეიცვალა სიტუაცია. ხო და ამიტომ მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ თუ გვინდა აი ეს ლეკიანობა, თანამედროვე ლეკიანობა, ნაციონალობა, ნაციონალობას მსგავსი დავასრულოთ, ეს ხალხი უნდა დავასრულოთ. მე არ ვარ რიგი წევრებზე, აი ეს ლიდერებზე მაქვს საუბარი. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველო კიდერ დაკარგავს ტერიტორიებს, იმიტომ რომ ხალხი, რომლებიც ყვირის გარეჯი აზერბაიჯანი არისო, ის ხალხი მარა იყვირებს ქვემო ქართლი აზერბაიჯანია, სამცხე ჯავახეთი სომხეთია, აჭარა თურქეთია. აი ამას იყვირებს, იმიტომ რომ ეს ხალხი არის გაყიდული ხალხი, ჩემო მეგობრებო. გაყიდული ხალხი, ხალხი რომელიც სამშობლოს მოღალატე ივერი მელაშვილს ფეხზე წამოუდგა, აი ეს ხალხი დღეს გამოდის და ლაპარაკობს თურმე, რომ იმაზე რომ თურმე ვიღაც ვიღაცები რაღაცა ცუდი არიან. ეს არარაობა ოქრიაშვილი, რომელმაც გამოვიდა ტელევიზორში და ეხა ჩვენ დავიწყებთ მალე კამპანიას მის წინამდე, ვინც არის მე ფეხებზე მკიდია ხალხიო, წამას დავადე ფასო 10 მაქს 15 16 15 ჯერ მეცო და რაში მაინტერესებს ხალხიო. აი ეს ხალხი არის, ჩემო მეგობრებო, ეს ხალხი. და ეხლა საუბრობენ იმჟამად თურმე ბერა ივანიშვილს რაღაცა უყიდა მამამ. არა ბიჭო, ეხლა იმას უყიდი და ბერა იმას რა ქვია ბოკერიას და იმას გაბაშვილს უყიდი და რამეს რა. ეხლა შვილი მილიარდელია, კაცი აბარა არ უყიდი და მაინტერესებს ერთი საქართველოში პიროვნება, რომელიც აი ამდენი ფული აქვს შადებული ქველმოქმედების სახით. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, ბიძინა ივანიშვილის ბევრი ნაბიჯები არ მომწონს, მაგრამ ქველმოქმედების სახით ბევრი ნაბიჯი გადადგა ამ კაცმა ქვეყნის ასიკეთო, მაგრამ არ მომწონს ის, რომ აი არ დაასრულა და კოჰაბიტაცია შევიდა ამერიკის ელჩის დავალების შედეგად ნაციონალებთან. აი ეს არ მომწონს და მართლა ბიძინა ივანიშვილის და ბერა ივანიშვილის სახს, როგორც ეკლესია სამჯერ უნდა უტყან ამათმა კრუგი და ბეტანიები აკეთონ ივანიშვილის და ბერას სახეზე, იმიტომ რომ სწორედ მათ მოუპოვეს მათ სიცოცხლე, თორემ ბუჩქებში შემძრვალები იყვნენ ესენი და მერე გამოვიდნენ ამ ბუჩქებიდან, გესმით? და ამიტომაც რაც ჯობს გვიან ვიდრე არასდროსო. არ შეიძლება ამ ხალხის და იმ ძალისთან ესე ლაპარაკი. ეხლა თქვენ ამაძე კი რო ფიქრობთ, მარტო ეს ხალხი ვინ არის? იმაძე ციფიქრეთ, ვისგანაც მოდი შე შეკვეთა. არ მოგეშვებიან სანამ არ დამგავყობენ და ეხლა დამხობილები მე ვერაფერს ვერ იზამთ. ამიტომ დროზე იმოქმედეთ. დროზე იმოქმედეთ, თორე ძალიან ვერაგიძალა, დაგეგმილია საქართველოს დანაწევრება აი ამ არარაობების სახით. ნუ გონიათ რომ ნაცმოძრაობა, როგორც ესე იგი გველი ვერ გახდება,
ჭიამაია პეპლე კოპლები რომ დაიხატოს, ვერ გახდება ხო ჭიამაია გველი. ისე ვერ გახდება ამათმა რომ დაიხატონ რაღაცა და ესე იგი ფორმები ჩაიცვან უფრო კარგი სმოკინგები და ლამაზად და კარგად, ისინი ვერ გახდებიან ჰუმანური ხალხი, იმიტომ რომ ამათ იდეოლოგიაში ზის ის რომ ქართველი ხალხი ეზიზღებათ. გაიხსენეთ იმ სატელეფონო საუბარი კაგების გენერალ სააკაშვილის ბიძასა და ალასანია შორის, თემურ ალასანია შორის, როგორ დედას აგინებენ ქართველ ხალხს. ეს ჩანაწერები გაუშვას იმ ნოდარიკო მელაძემ, ფაილ კომანდერმა და გაუშვას ეს ჩანაწერები. რატო იმას არ უშვებს? იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, მისთვის ის ხრაწელი მზიანი იყო, ხალხს რო ყრიტავდნენ და ერთი სიუჟეტი არ გაუკეთებიათ კრიტიკული. და ეხლა რა თქმა უნდა ესენი გახდნენ ვებაირახტნეები. ერთი გადით ქუჩაში და თქვენ იმაზე რო აკეთებთ სიუჟეტებს, ხო და თქვენზე რას ფიქრობს ხალხი, იმაზეც იფიქრეს. და ის პაკიშკები ისაო იმას ქნესო, დაუხრიტესო, ემაგოგოხიასო. ემაგოგოხიამ, აი ამ ხელისუფლების ეს სახე რო დაინახო თქვენ კიდე. ემაგოგოხიამ გააკეთა ავარია ამ ხელისუფლების პირობებში და გაიტანა ადამიანი, მოკლა ადამიანი და ამ ემა გოგოხიას გაუკეთეს საპროცესო შეთანხმება და გამოვიდა და დაგინებს ამ ხელისუფლებას. აი კადიროვის სიმაში ჩეჩნეთში ვინმე გააკეთებდა იმას, რომ ჟურნალისტი გამოეშვა ციხიდან კვლელობის გამო კრიტიკული ტელევიზიის და მერე იმ ჟურნალისტს ეგინებინოს. გინახიათ ეგეთი რამე? მარიამ გაფრინდაშვილის ძმას. აი ჟურნალისტებზე ნუ იძახით რაღაცას. ჟურნალისტებზე რა, ტყუილს ვიძახით, ფაქტების კონსტატაცია არ არის. მარიამ გაფრინდაშვილის ძმამაც მოახდინა, ესე იგი, დაკაჩაღება ტაქსისტების, თუ ტაქსისტის და იმასაც გაუკეთეს საპროცესო შეთანხმება და დღეს მებაირახტნე არის აი ამ კრიტიკული ჩხალებში მედიის. ეს კადიროვის რუსეთში გააკეთებდა კი რა, ეს კადიროვის რუსეთი არის ეხლა? ა და კადიროვის რუსეთს ადარებ თქვენ ამდენი მედია საშუალებები რომ არის და ბოდიში და როითათხები და ილანძღებით და ხალხი ვერ გამოყავთ უბრალოდ ქუჩაში თორე დაამხობთ ამ ხელისუფლებას. თქვენი შეცდომა და თქვენი ნაკლოვანება ეს არის რომ ვერ გამოყავთ ხალხი დღეს. თორე სხვა მხრივ ალბათ ყველაფერს გააკეთებდით ისე როგორცაც აკეთებდნენ ფაშისტები. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ ამ ხელისუფლებას, ან დაასრულეთ, ან დაგასრულებთ.